გამარჯობა ჩემო, აი ესეთო ხალხო. პატარა ვიდეოთი მივიპყრობ თქვენს ყურადღებას. აი მე მაცვია ეხა ეს მაისური, ხო და დაუშვათ ვალდებულება მაქვს, რომ აი დღეს ამ საათიდან იმ საათამდე აუცილებლად უნდა მეცვას ეს მაისური, აი ვალდებულება მაქვს რა. და ვთქვათ, აი წარმოვიდგინოთ, რომ აი დაუშვათ აქ რაღაცა ისეთი რაღაცა ნახატია გამოსახული არის, რომელიც არ მომწონს რა. მაგრამ ვალდებულება მაქვს რა, უნდა მეცვას. ძალიან მარტივი გამოსავალია რა. აჰა. ესე ვთქვათ. აი კაპიწე, ბიჭო, აი კაპიწე. აღარ გამოჩნდება. რა ვიცი, მე ეგრე მგონია. დანარჩენში კიდე ყველაფერი კარგად იქნება.